აქ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი წრედი, რომელიც სინათლეებისთვის გვაქვს გამოყენებული. ეს საკმაოდ საბაზისო წრედია. აქ გვაქვს ორი A ბატარია, რომლებიც ერთად გვაძლევენ 3 ვოლტ ძაბვას. და შემდეგ ეს ელექტროენერგია გადის ჩვენს გადამრთველში. და როდესაც გადამრთველს ჩავრთავთ, სინათლეები აინთება, ეს LED ნათურები ინთებიან. აი LED ნათურებთან გვაქვს დაკავშირებული ორი რეზისტორი, ესენი იცავენ LED-ებს იმისგან, რომ ზედმეტი დენი გაატარონ მათ და გადაიწვან. და როდესაც ვრთავთ აი ჩამრთველს და კეტავთ ჩამრთველს, დენი გაედინება LED-ებში და ისინი ანათებენ ან პირიქით გამოირთვებიან.